როგორ თვითიეშე რომ ესე მაღაზიიდან რომ გამოვიდა აღარ იყო ველოსიპედი. მეტი არ დავხა ეხლა სხვა. ანუ მე და გაიგეთ რომ მამაკაც კი მე გავიგეთ რომ აღარია მოხდა. იმიტომ ნაშოთ გომარობაში იყო. პაციენტთან გასაუბრება ვერ მოახერხე. პაციენტი სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ იყო შემოყვანილი საკაცი. შემოყვანისთანავე საკაციდან წამოხდა, იყო აგრესიული, იგინებოდა და გავარდა გარეთ უკან მოუხედავად. ასე რომ მასთან გასაუბრებას ვერ მოახერხე. ანუ შესაბამისად არანაირი სამედიცინო დახმარება ვერ მიიღე პაციენტი და ვერც ვერანაირი დახმარება ვერ აღმოჩნდა.